ayakkabı uzmanında su var. Kalmut kuman beş ayır yer mi indi o da. Sneli ya bir tek antrop sami akva imtar. Nu ayakkabı kovul zgvars kvevitari titoli gans xadeba kartoli otsmevis. Çöp xedavt gursasu tarkvetili xavseç ideba. Rahat seset tonalı başta hiç koşmuyor. Zet tonalı başı utkakım. Telim sopluyor o geub ne var o çay ne ki har evde adı gildim bolyunda gamı oşu. Ama ziyaret atkam da. Biden ma, Macron ma, Scholz ma, NATO, Eurokavşir ma, Tito ma, çöl ma partner ma, sahem tipom. Finansur ma institute ma, sorumlu bir tarafın eru arzut politikur ve situat prosesi bize gans kadebe bize arak eteben. Agar da çantem soplu şey agarabin, numat kapio tarda piksira, rom kartol ihanak hissurul ismi uchedavat, misim tavroba am gzidan. Atstens, Euroatlantikuri surili arim kapio dgamu katoli kartoli sazogadoebis, esari istoriuli surili da istoriuli misiam eris. Da ხელის უფლება რომელიც მას მკაფიოდ რუსეთისკენ მიაქანებს. Აი ეს უთხრა თქვა მთელმა მსოფლიომ, ვისაც კი ეთქმოდა, ვისაც კი არ ეთქმოდა, ვისაც კი ეკუთვნოდა, ვისაც კი არ ეკუთვნოდა. Და ნუ შედეგად ჩვენ ხედავთ აი ამ რაღაც ძალიან დარე ხარისხის მამაძაღლობას. ხა არ მგონია რომ ვინმეს არ ესმოდეს რომ თვითონ ფაქტი როდესაც ასეთი substrati ესაუბრები პარტნიორებს ეს უკვე აღარ არის მეგობრობა ძალიან სასაცილოა ხოლმე როგორც წესი ჩვენ ახალასაც ხედავთ ქართული ოცნების მხრიდან რომ ეს არის მეგობრობა აი ხა ამ თვალსაზრისით მაინც სამწუხაროდ უნდა ვაღიაროთ რომ კალაძეებს გიღმა არის აი გულის დასაწყვეტია როდესაც ამდენი პრობლემის მქონე ქალაქში მერი იცლის აი იმ ზერელე იმ ავიცემ ეს საზიზღრობისთვის რასაც ამ ადამიანებს სამწუხაროდ ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ მაგრამ ესეც ნიშანია იმისა რომ ასეთი ფორმით საუბარი ადამიანებთან პარტნიორებთან მიანიშნებს რომ შენ აღარ გიღირს და შენ ყოველი თვითონ გამოჩენის აი ამ სუბიექტის გამოჩენით ის დაღებამდეც კი შეურაცხყოფას აყენებ, იმიტომ რომ შეუძლებელია ნორმალურმა ადამიანმა ვერ გააცნობიერო, რომ აი ეს ადამიანი არ შემოდა დამალო. ეს ადამიანი ხა საკუთარ ხალხთან საურთიერთობად სამარცხვინოა, არათუ ხა ესე და ჩვენ ხედავთ მას როგორც დამტყმეთ საგარეო სპიკერს, ხო? Ну აი ხა ბიჭებო, რა ბიჭებო, ის ბიჭებო, რა სან რა ინაზე. ხო, ეს ეტყობა მეთიუ მილერს რომ იმართა, მის მოუწონეს გუნდში და ხა უკვე ჯო ბაიდენს, მაგრამ აი საკუთარ ქვეყანასაც ელაპარაკებიან, ხო, აი ამენით, ამ ტერმინებით, საგარეო პარტნიორებთან ერთად, ვინც არის ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი, ჩვენი სუვერენიტეტის, ჩვენი საფრთხოების, ჩვენი ეკონომიკური წინსვლის თუ რა ვიცი, ყველაფრის გარანტი, მათთან ერთად საკუთარ ქვეყანასთანაც აი ასეთი დამოკიდებულება აქვს, ხო ზუსტად? ჩემი აზრით, ჩვენ ეხლა ორი სიტყვით რომ აი სად ვართ ამ წუთას, ხო? ეს ორი თვე უმნიშვნელოვანესი იყო აი ამ თავისუფლების ბრძოლის პროცესისთვის, ისე როგორც ისტორიული იყო რა თქმას აზრისით. მე არ მქონდა იმის ილუზია, სიმართლე გითხრათ, რომ როდესაც ეს ხელმეორედ ივანიშვილმა ეს პროცესი წამოიწყო პირდაპირ ესე ვთქვათ რუსიფიკაციის აღარ ქვია მას კანონი ამ შემთხვევაში არის რუსული ცხოვრების მართვის წესი ხო როდესაც პროცესი წამოიწყო მას რა თქმა უნდა გათვლილი ჰქონდა და წინასთან შედარებით უფრო მოუჭირა შიგნით სიტუაციას უფრო მეტად მოისყიდა მეტი ფული დახარჯა მეტი შეაშინა მეტი კომპრომატი აქვს ვინც მერყევი იყო გაწია ამიტომ როდესაც პროცესი დაიწყო მე არ მქონდა იმის ილუზია რომ მე ხაც 84-დან რომელიმე რაღაცა ნათელი დაადგებოდა ნამუსი გააღვიძებდა არა ეს წმინდა სამართლებრივი თვალსაზრისით ფორმალურად კანონის ესე ჩაკუჩიც დარტყმის თვალსაზრისით ეს ამას მიაღწევდნენ ეს არ იყო აქ მთავარი, მთავარი იყო ერთი რამ, რომ მთელ მსოფლიოს, ცელ ცივილიზებულ მსოფლიოს, ქართულმა საზოგადოებამ დაანახა თავის მკაფიო სურვილი. და გუშინ ამ თვალსაზრისით იყო შემაჯამებელი დღე, როდესაც პრეზიდენტმა მაკრონმა და პრეზიდენტმა ბაიდენმა ქართულ საზოგადოებას ბის აი ეს მკაფიო სურვილი დაინახეს და თქვეს, რომ ქართულ საზოგადოებას უნდა
ევროპის წევრი გახდეს. ქართული საზოგადოების მკაფიო სურვილია და რაც თავარია, ქართული საზოგადოება მზად არის იბრძოლოს თავის თავისუფლებისთვის, ევროპული მომავლისთვის, ევროატლანტიკური უსაფრთხოებისთვის. ეს იყო მთავარი. აი ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც შეურაცხყვეს, რომელიც ცემეს, რომელიც ეს პროცესი კიდევ გრძელდება. იმ 100,000-ობით ადამიანი და მილიონამდე ქართველის გულის ძახილი, შეძახილი, აი თუნდაც ანთებული ეს ფანრები, აი ეს თითოეული აი ეს გიგნათ ვიბრაცია და არ ფიქრ, გინდა რომ ხევა, ეს იყო კონსოლიდაცია იმისა, რომ სოფლიოს უნდა დაენახა, რომ ჩვენ ვართ მზად ვიბრძოლოთ, ჩვენ არა ვართ ესენი, ესენი არიან ჩვენ თავსმოხვეული ჭირი, მაგრამ ჩვენ ვართ მზად ვიბრძოლოთ. და აი ეს მიზანი არის მიღწეული. და გუშინდელი დღე ქართული ოცნებას მოდი თავი დავანებოთ, ქართული ოცნება არის მტერი, მასზე უნდა ვილაპარაკოთ როგორც მტერზე, მას უნდა მოვექცეთ როგორც მტერს და ის დაამთავრებს ამ ქვეყანაში არსებობას როგორც მტერი და აქ არავითარი ორი აზრი არ უნდა არსებობდეს. ქართული ოცნების მოშორება, ივანიშვილის მოშორება არის ისტორიული მისია ქართული საზოგადოების ამ ბრძოლაში. ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მკაფიო მხარდაჭერა გვაქვს და ამიტომ ყოველგვარი ზედმეტი მეორე მესამე ამოცანა არ არსებობს. ამოცანა არის ერთი, ამოცანა არის რავი ღვთისაგან და ერისგან და ისტორიისგან ნაკურთხი, ესენი არიან მტრები და მტრები უნდა მოიშორო ყველა შესაძლო მეთოდით. ეს არის და აი ამ ბრძოლაში საქართველოს ქართული ხალხი არ არის მარტო. აი გუშინდელი დღე იყო შეჯამება მთელი ამ და ამიტომ როდესაც მე მესმის ხოლმე სკეპტიკური ამონათქვამები, ჩვენ ხშირად ვართ ჩვენივე ნამოქმედ არის ილუზიაში. ჩვენ ვართ ზოგი ვარდების რევოლუციის, ესე ვთქვათ, ეიფორიის ტყვეობაში, ზოგი ვართ ხოლმე 2012-ის ცვლილების იმაში. უნდა გესმოდეს, ეს ისტორია არაზუსტ არ გამეორდება. ბევრი ხალხი მოვიდა და ხელისუფლება უკან დაიხევს, ეს არ ნიშნავს ყოველთვის ესე იქნება. ხელისუფლებები განსხვავდებიან, მათი ხელისუფლების გააჩნია ეხლა ნორმალური ხელისუფლება და ეპოქების განსხვავდება. 2012-ში შევარნაძის შედარება, 2003-ის შევარნაძის შედარება ამათთან არ შეიძლება. შევარნაძე გაცილებით, რა ვიცი, მიუხედავად უდიდესი პრობლემებისა, რომელიც მის მართლობას ახდა, ამათთან საერთოდ არ დაიყვანება ამათთან. 2012-ის შედარება ამათ სიტუაციასთან არ შეიძლება, იმიტომ რომ რა პრეტენზიებიც მიხეილ სააკაშვილის მიმართ არ უნდა კონდეს. მიხეილ სააკაშვილი იყო არჩეული ლიდერი. მიხეილ სააკაშვილს მიყავდა ქვეყანა დასავლეთისკენ და ეს მკაფიო ნაბიჯები იყო ვარდების რევოლუციის შემდეგ და მიხეილ სააკაშვილმა ამ ქვეყნის ისტორიაში პირველად არჩევნებით დათმო, მიუხედავად იმისა, რომ რევოლუციით მოსული ხელისუფლება იყო, არჩევნების გამარჯვებულს მიცა ხელისუფლება. ამიტომ ანალოგიაში არ უნდა ჩავიდეთ. აქ ჩვენ საუბრობთ არც იმ ხელისუფლების მსგავსე, არც ამზე. ჩვენ საუბრობთ მტერზე. საუბრობთ ღიად რუსზე, რომელსაც გადაფხეკვაც აღარ ჭირდება, ეს არის რუსი, ეს არის მტერი და მტერს უნდა მართლა ასეთი რუსი და ებრძოლო როგორც მტერი. ასეთი ღიად რუსული დავალებების შემსრულებელი ხელისუფლება გეთანხმებით, რომ არასოდეს არ ყოლია საქართველოს და არასოდეს ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები, შეერთებული შტატები არ მისულა გადაწყვეტილებამდე, რომ დაესანქცირებინა საქართველოს ხელისუფლება. ჩვენ ვხედავთ, რომ აი საგარეო კუთხით ყველაფერი ნათელია, ყველამ ყველაფერი გაიგო, ყველამ დაარქვა უკვე ყველაფერს თავის სახელი და ხედავენ, რომ კი, ხელისუფლება არის ცალკე და არის ავტორიტარული რეჟიმების მეგობარი, საქართველოს მოქალაქეები არიან ცალკე. აი ამ ვითარებაში ახლა რა უნდა ხდებოდეს ქვეყნის შიგნით, ბატონო გიგი, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ყველაზე გადამწყვეტი და არ ვიცი, აი ოპოზიციურ ფლანგზე განსაკუთრებით, რა თქმა უნდა, თქვენგან მაინტერესებს ამის მოსმენა. ჩემი აზრით, როდესაც ასეთ სამკვდრო სასიცოცხლო ბრძოლაში შევდივართ და ეს ჩვენი ქვეყნის მართლაც ეგზისტენციალური მომენტია, ასეთი მე უახლოეს ყოველ შემთხვევაში პერიოდში არ გვახსენდება, შეგვიძლიათ მაინდამაინც ანალოგს მოვიტანთ, ეს ძალიან გავს 21 წლის პერიპეტიებს. მაშინ ოკუპაცია მოხდა, ეხლა საოკუპაციო ხელისუფლება გვიზის აქვს. აქ საუკუნე გავიდა, მეთოდები პოლიტიკური ძალაუფლების მოსვლის იცვლება, მაგრამ ბრუტალური ძალა რუსეთის მხრიდან არ შეცვლილა. ამიტომ თუ ანალოგია ასეც შეიძლება იყოს. ამიტომ როდესაც ვებძვით ჩვენ რუსის ზომბებს, უნდა გავაცნოთ პირველი რა. პირველი, ზომს არ აქვს ემოცია.
იმას არ აქვს, ის არის როგორც იესმენებს რო უძახენ, მათ არ აქვს არა რეჟიმი. მათ აქვს ჩართული უტიფრობის, რა ვიცი, სიხარბის, სიბილწის ყველანაირი იმის, აი იხილეთ ეს ადამიანი და ასეთები არიან, ვინც ოდნა უკეთეთ აღარსებობს, ოდნა კარგი და ოდნა ცუდი, ზომბი ზომბია, ის იკმინება და ზომბად გაქცევს. აი იკმინება რას გულისხმობ? ეხლა რა რითი უნდა განსხვავდებოდეთ ჩვენ? ჩვენ ვართ ადამიანები. ადამიანები ერთმანეთისგან განსხვავდებით ტემპერამენტით, შეხედულებებით, ინტერესებით, სიძულვილით, სიყვარულით. ესე არის ადამიანი მოწყობილი და ამას ჩვენ თვალი უნდა გავუსვაროთ. მაგრამ როდესაც თავი, როდესაც ამ ეგზისტენციალურ ბრძოლაში შევდივართ, უნდა გვესმოდეს, რომ უნდა მოვიშოროთ კომპლექსები. სანამ შენ ხარ დაკომპლექსებული, რომ მე იცით ეს არ დამარხვან. აი მაგალითად პირდაპირ ვთქვა. მე უკიდურესად იმედგაცრუებული ვარ და გაბრაზებული ვარ ქალბატონი ნატა საბანაძის გამოსვლით კონგრესში. კონგრესში. როდესაც ხა, ჯერ გავიგე, მე ამას არასდროს არ მივიღებ, იმიტომ რომ პოლიტიკა ვისაც ესმის, აი ჰუმანიტარულ და ადამიანურ საკითხებზე საერთოდ აღარ არის საუბარი, პოლიტიკა ვისაც ესმის. ეხლა და ის ორჯერ ორი ოთხია. სირაქლემას პოზიცია, მოდი ეხლა ვითომ სააკაშვილი არ არსებობს ციხეში, მას აიქ არ აწამეს, არ შეურაცხვეს, თითქოს ღარიბაშვილი არ გამოსულიყო და არ ეთქვას რომ როგორცა პრემიერ-მინისტრი იყო, ეს კაც იმიტოზის ციხეში რომ პოლიტიკას თავი არ დაანება, ეს განცხადება უკვე საკმარისია იმისთვის რომ ის იყოს შერაცხული და ჩათვლილი პოლიტპატიმრად, თითქოს არ არსებობდეს რამდენიმე ევროპარლამენტის რეზოლუცია, რომელზეც ეხლა დიდი ამბით საუბრობდით, თითქოს არ არსებობდეს ეს ყველა და რაც მთავარია, კაი ბატონო, მე ამას ისე ვიმეორებ, ხას არ ვიმეორებ, ნუ გვაჩრით ამ საკითხს და მოდი თითქოს არ ვილაპარაკოთ. ჯერ ეს ერთი შენ რო არ ილაპარაკებ, ესე იგი შენ გაქვს კომპლექსი და ვისაც აქ უნდა ხელისუფლება ილაპარაკებს და გაბურთავებს ამ კომპლექსზე. და სანამ ეს კომპლექსი გაქვს, მანამდე წინ ვერ წახვალ, მანამდე ვერ გავიმარჯვებ, სანამ არ გავაცნობიერებთ, რომ ის შენ მანიპულაციას ახდენს. და მე უიმედგაცრუებული ვარ იქ პასუხებით, იმიტომ რომ როდესაც ჩვენი პარტნიორები ხუთჯერ დაუბრუნდნენ ამ საკითხს. ხუთჯერ დაუბრუნდნენ. ხასუსი. ასეთი ფორმით, ისეთი ფორმით. და პასუხი იყოს, პრაქტიკულად იყო პასუხი. მოდი მაგაზე ნუ ვლაპარაკობთ, იჯდეს იქ თავის ციხეში და ფაქტობრივად ციხეში არ არისო, რაღაცა თითქოს მაში კურორტზე ყავთ ან სავანტყოფოში ყავთ. ნუ ეხლა ეს არის ადამიანურად არასწორი, პოლიტიკურად ბეცი. და ჩვენ რო თვალები დავიბნელოთ და ვთქვათ რომ ეს პრობლემა არ არსებობს, ეს პრობლემა არსებობს. და უნდა კარგად გავაცნობიეროთ რომ ჩვენ სამწუხაროდ უკვე გავხდით ქვეყანა, სადაც აღარ არსებობს დასავლეთი როგორც შემაკავებელი ფაქტორი. და მე როგორც ყოფილი პატიმრისთვის ძალიან კარგად ვიცი რას ნიშნავს დასავლეთის შემაკავებელი ფაქტორი პატიმრისთვის, მით უმეტეს როდესაც საუბარია ასეთი კალიბრის პატიმარზე. ამიტომ ყველაფერზე არის ქართული ოცნება წამსვლელი. ნებისმიერ რამეზე არ გაგიკვირდეს ერთ დღესაც, როდესაც ტომარა ჩამოაცვან ამ კაც თავზე და გაუგზავნოთ ხონჩრით რუსეთს, რომელსაც სიცხლის სამართლის საქმე აქვს აღძრული მის წინააღმდეგ. რატო? აი იმ უფსკრულისა და იმ უფსკერობის პირობებში, რასაც ჩვენ ქართული ოცნება ყოველდღიურად გვანებივრებს, ხომ? ხომ ყველაფერია შესაძლებელი. ანდა უყურეთ, თუ ეს პრობლემაზე არ ვილაპარაკეთ, რა ეს პრობლემა არის არსებ და როგორ შეიძლება ჩვენ თავი მოვიტყუოთ და არ არსებობს ჩვენ თავი მაშინ როდესაც გეკითხებიან და მაშკაი მიმდინარე პოლიტიკური კონტექსტი მაინც ავიღოთ ზუსტად აი იმ შეხვედრამდე იმ მოსმენამდე სამი დღით ადრე ქვის ხანის მეთოდებით მოხდა ნაციონალური მოძრაობის ოპოზიციის დარბევა შუბებით ქვევით პირდაპირ აი პიტეკანტროპების ხელით აი გაუგება პიპეკანტროპ და რომელსაც პოლიცია მიყვებოდა და მოყვებოდა ხო ამ პოლიტიკური კონტექსტის გათვალისწინება მაინც არ უნდა არაფერი ხო თითქოს ესე პარტნიორობა არ გამოვა იმიტომ კი არა რომ მე მტკივა და შენ გაძალებ არავის არ ვაძალებ მე გამოვდივარ პოლიტიკური პრაგმატიზმიდან არის საკითხები არის პირველი საკითხი, როგორ წარდგება პოლიტიკური ოპოზიცია, რა კონფიგურაციით წარდგება. ხო, აი ეს მეორე საკითხი არის, მიხეილ სააკაშვილის საკითხი, იმიტომ რომ ეს იწვევს, ეს იწვევს პარალიზებას მთელი პოლიტიკური სპექტრის. ნუ დაგვავიწყდება, რომ ძალიან ბევრი, რომელიც დღეს
ხმალამოღებული იბრძვის ქართულ ოცნებასთან. ქართული ოცნების ნაწილი იყო მე შორს ვარ იმაზისგან რომ მორალური რაღაც პრედესტალიდან ველაპარაკო გახარია იქნება, რა ვიცი მე იქ მამუკა ხაზარაძე იქნება თუ ნებისმიერი, რა ვიცი ეკაბესელია იქნება თუ ნებისმიერს, არა. არა, ყველა ადამიანს მე ვაფასებ რომ წამოვიდა იქიდან, მაგრამ უნდა გვესმოდეს მთავარი რაღაცა. ეს 12 წელიწადია. ზუსტად ნაციონალური მოძრაობის ამომრჩეველი, ამომრჩეველი და არა რომელიმე პარტიული ბოსი, წასულის ეხლანდელი თუ მომავალი, არის ხერხემალი ბრძოლის. ეს არის ზუსტად ის ხალხი, რომელიც არის პროევროპელი ამომრჩეველი და ეს არის ის ხალხი, რომელიც იბრძვის ამარჩევანისთვის და დაკითხვებზე, უბედურებ შეურაცხყოფებზე და განადგურებზე და ეხა მობრუნდე და არ ვახსენოთ და ის ესე არ გამოვა ესე ვერ იქნება ეს უნდა გააცნობიეროთ ყველა დავარქმევთ ამას განსხვავებებს დავარქმევთ სხვადასხვა პოლიტიკურ დღის წესრიგს სხვადასხვა პარტიის თუ ასე შემდეგ მაინც მნიშვნელოვანი ყველაზე მეტად ეკომპლექსია ქვის ბათანაცი იყო რომელიც აქ იუმორის ჟანრში და ესე აუცილებელია ამ საკითხზე ახლა აქ დავწვავ წერტილს მაგრამ ყველა უნდა იცოდეს მაგრამ მაინც აუცილებელია ცალკარას თამაში დამთავრებულია და მე ამ თვალსაზრისით მინდა თინას წარმატება უსურვო და ახალ თანამდებობაზე და ლევანს მადლობა გადავხადო და ყველას უნდა კარგად ესმოდეს რომ ცალკარა თამაშები არ არის რატო იმიტომ კი არა რომ ჩვენ ამ ხალხს შეუძლია დათმენა ქვეყნისთვის ეგეთი ბევრი არ გაუკეთებია მაგრამ ესე როცა უნდა ქეროდეს ბრძოლაში მიდიოდე ისე რომ შემიანეც არ ტოვებდეს არჩევნებზე დიახ მნიშვნელოვანია რომ არჩევნებზე ოპოზიციამ მოახერხოს ბიძინა ივანიშვილის დამარცხება ამაში თუ ხო აი ყველა განსხვავების მიუხედავად ხო ყველა ოპოზიციური პარტია ერთიანია და ამაში ხო მაინც არ არის რაღაცა სხვადასხვა კომპლექსებს დავარქმევთ თუ განსხვავებულ პოზიციებს ხო აქ ხო ყველას ერთი და იგივე უნდა რომ ბიძინა ივანიშვილი უნდა დამარცხდეს იმიტომ რომ ეს ქვეყანა გადარჩეს აი ამ მიმართულებით რა უნდა გააკეთოს მე ვარ მომხრე ფართო პროევროპული კოალიციის მე ვარ მომხრე ხალბატონი სალომე ზურაბიშვილის იდეის მან განაცხადა რომ მე პარტიულ ნაწილში არ ვერევი მაგრამ მან განაცხადა რომ მე მინდა რომ წარუდგინო პარტიებთან შეთანხმებით პროფესიული მთავრობა. პროფესიული მთავრობის ესე ვთქვათ შემადგენლობა ეს ძალიან დამნიშნულოვანი. ჩემი აზრით ძალიან აი მარტივად ციფრებით რო ვთქვათ. ეხლა გინდა ესე ვთქვათ, გინდა ისე ვთქვათ, სადღაც 40%-ამდე ქართული ოცნება აბობღდება. იმიტომ რომ კონსოლიდაცია იქითაც არის, ადმინ რესურსი იქითაც არის, ფულიც არის, ყველაფერია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. სადღაც პირობითად ვთქვათ, მოსახლეობის დამოკიდებულება არის სადღაც 60-40. ბიძინა საწინააღმდეგოდ. ეხლა ჩვენი ამოცანა ეს 60 გამოიყურებოდეს როგორც 60 ან 60-დან ძალიან ახლოს. ძალიან მარტივად არის. დიახ. ისევ გავიმეორებ, ვიღაცა შეიძლება არ მოწონდეს, ტაბლოზე უნდა ეწოროს, რომ ოპოზიციამ ამ შემთხვევაში ევროპულმა კოალიციამ და არანაირ სიებზე კი ავლაპარაკო, ვიღაცას მე არ მოწონს სია სიტყვა. სია არის, სია არის, სია ინსტრუმენტია და ეს არაფერი მანდაც საჩუქი რო არ არის. ყველა პარტია თავის სიაზე ზრუნავს, ეგრეა, იმიტომ არსებობენ პარტიები, კაცო. მუბა უნდა გესმოდეს, რომ ეს არ არის არჩევნები და ისიც უნდა გესმოდეს, რომ არჩევნებთან მიმსგავსებული ეს ბოლო პროცესია. თუ ქართული ოცნება დარჩება, შემდეგი არჩევნები იქნება უკვე ბელორუსის მსგავსი. ამიტომ ეს არის არაორდინალური სურათი. ამ არაორდინალური სურათში ჩვენ უნდა არაორდინალური გადაწყვეტილებები მიიღოთ. მიდის ეს მოლაპარაკებები, ბატონო, იგი თუ დასრულებულია, იმიტომ რომ მოვისმინეთ, ხო, არაერთგვაროვანი პოზიციები თუნდაც აი ამ ერთიანობასთან. მაგრამ უყურე რომ როგორ არის, ეხლა მე მივესალმები დღეს დილით მოვისმინე ნიკა გვარამიას განცხადებას და მივესალმები მას კვლევა და თუ დავინახეთ რომ რომელი გზაც იქნება ბიძინა ივანიშვილის ჩამოსაშორებლად ერთადერთი ყველაზე ურისკო, იმიტომ რომ ჩვენ უნდა კარგად გვესმოდეს. ეს ხალხი წამსვლელია ქვეყნის დანგრევას, ქვეყნის გაპარტახებასა. იმიტომ რომ ივანიშვილსაც დასაკარგი მარტო საკუთარი თავი კი არა, ხო, ან კვლევა ტარდება, რომ დავაკონკრეტოთ პროცესია, და პარტიები თანახმარიან, კვლევის შედეგი რაც იქნება, იმის მიხედვით მიიღებთ გადაწყვეტილებას. ხა, ხო, იცით, თუ მოინდომე, ქოთანს ყურს ვინ აქედან მიაბავ, თუ ვინ აქედან მიაბავ, მაგრამ ხო, შეხოში, მაგრამ ხო, რიცხვები არ იყურებია, კი ბატონო. ძალფახა იქნება, როგორიც იქნება, იმის მიხედვით წავალთ. მე სიმართლე გითხრა, ვარ სწორედ ამის მომხრე, მე ვარ
მომხრე რო სწორედ აი სის დაკომპლექტება თუ რაღაც ჯანდაბა მოხდეს აი პირველ რიგში სწორედ აი ამ შედოუ კამენ ანუ პროფესიული ნიშნით ჩერჩეული პირების მიერ რომელთა რეპუტაცია უმწიკულა რომელშიც სალომე ზურაბიშვილიც მიიღებს მონაწილეობას მერე იქნება პარტიული კვოტები და ეს იქნება ერთიანი დიდი გემი სადაც მოხდება ასევე რესურსების კოორდინაცია იმიტომ რომ დაგესმოდეს არ ნახულ შეუდარებლად სხვადასხვა რეჟიმად 100-ით ორია რესურსების თვალსაზრისით და ამის გაყოფაც არ შეიძლება. მოკლედ უნდა გესმოდეს და მთავარი უნდა გესმოდეს, რომ 26 მაისს რიგითმა მოქალაქემ კი არა მარტო, თელმა სისტემამ, რომელიც ეხლა ლაჯებში ქვეშ აქვს ამოდებული ბიძინა ივანიშვილს, იქთვლება პოლიცია, ჯარი, რესტრიც და რა ვიცი ნებისმიერი საჯარო მოხელე და ის რაღაც სიპები და აიპები. ყველამ უნდა დაინახოს მისი მარცხი და ეს მარცხი უნდა ჩანდეს. არა ჯამურად მე იმას მიუმატე, ამას გამოვაკელი, იმას აკეთე. როდის ელოდები ევროპულმა კოალიციამ, ევროპულმა მომავალმა, ევროპულმა არჩევანმა გაიმარჯვა და რუსულმა არჩევანმა ივანიშვილთან ერთად განიცადა მარცხი. აი ეს უნდა ჩანდეს და ასეთ პირობებში გაჩერდება პოლიციელი, ასეთ პიროცბებში ჩაისვრის ის კუნთმაგარა ბიჭები, რომლებიც დადიან და ბავშვებს ატერორებენ, ზუსტად ასე მათ ეშინიათ ციფრი. ანუ და ბოლოს როდისთვის იქნება ეს შედეგი? ბატონო გიგი, სავარაუდო თუ შეგვიძლია ვთქვათ და უკვე ამ კითხვაზე გასცემს პასუხს. მე ვფიქრობ, რომ პროცესი ეხლა ეს მიდის, ცალკე მიდის კონსულტაციები, ცალკე მიდის კონსოლიდაცია და გაჯანსაღების პროცესები, იმიტომ რომ პარტიები მამ ძიმე პერიოდი განსაკუთრებით ნაციონალურ მომოძრაობამ საკმაოდ ძიმე ეხლა თავი ხوار უნდა მოვიტყოთ, პროცესი გავიარეთ, მე მართლა ყველაზე მარტო ლევანსკი არა, ყველა ვინც იყო ყველაზე მადლიერი ვარ, იმიტომ რომ ყველა თავისთვის წვალობდა, ყველა თავისთვის მაშობდა, მაგრამ ეს პროცესი ეხლა მიდის სწორი მიმართულებით, სხვა პარტიების ეს არის დაახლოებით ერთვიანი პროცესი. იმიტომ რომ ვადები აქ ისედაც კანონით განსაზღვრულია, რაღაც მომენტში პარტიებმა უნდა წარადგინონ თავის დოკუმენტაცია, ამიტომ თვენახევარი არის საკმარისი დრო იმისთვის, რომ ჩვენ ჩამოვყალიბდეთ რაციონალურად ერთმანეთის შეურაცხყოფების გარეშე. ჩვენ უნდა გვახსოვდეთ, რომ იმიტომ ადამიანები იმიტომაც რომ ერთმანეთი გვიყვარს, გძულს და შევეკამათებით. ის მათგან განსხვავებით, ის ზომბები არიან, ხო? მაგრამ ყოველთვის უნდა თვალწინ გონებაში უნდა გქონდეს ერთი რაღაცა, რომ ეგზისტენციალურ, აი შეიძლება ხმალინდელი დღე 27 ოქტომბერი, შეიძლება შავი დღე კი აი 25 თებერვალად გადაიქცეს. ამის რისკის მიასედის უფლება არ აქვს. აი ეს თუ გვექნება თავში ყოველგვარი ემოციების გარეშე, ჩვენ მივახწევთ იმას, რომ აი ის დავალება, რაც დღეს საზოგადოება მიცა, პირველი დავალება, როგორც თქვი, ჩააბარა მსოფლიოს აუწყა ჩვენმა საზოგადოებამ და ხალხმა, რომ ჩვენ ვიბრძვით, ჩვენ მზად ვართ ბრძოლისთვის და ხალხ მსოფლიომ ეს დაინახა. ეხლა პოლიტიკურმა კლასმა უნდა ანახოს საკუთარ ხალხს, რომ მე ვარ შენი ინსტრუმენტი, მე ვარ ის მახვილი, რომელიც განგმირავს ივანიშვილის რუსულ რეჟიმს. აი ეს უნდა დაინახოს ქართულმა საზოგადოებამ და ეს უნდა ირწმუნოს ჩვენმა პარტნიორებმა, იმიტომ რომ ისინით შიშით და იმით ელოდებიან ამ პროცესს, ისინიც ხედავენ ყველა გამოწვევას, ისინიც ნერვიულობენ, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ყველანი ავმაღდებით ჩვენ თავს. უბრალოდ იცი რა, ისე არა, რომ გადაწყვეტილებას რაც თავი. მე ვიმიტომ რომ სხვა გზაც არ არის, იმიტომ რომ უკა რომ მოიხედავ, აღარა გაქვს გზა დასახელ უბსკრული. ნამდვილად ასეა და ამიტომ მე ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, მიმაჩნია რომ ეს რა ქვია, ეს ეკლების ესე თქვათ ის იქნება, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ ამას შევძლებთ და ოპტიმალურად კი არა, საუკეთესო ფორმაში უნდა ჩაჯდეთ. და ეს ესეა ხოლმე, ოპოზიცია სანამ ოპოზიციაშია, რას აკეთებენ, თუ არ მოიგე მანამდე ყოველთვის რას აკეთებენ, რას მიკეთებენ და რომ მოიგე მე უკვე ოპოზიციაც აღარ ხარ. ამიტომ ეს ყველაფერი ესეა, თავარია ეხლა გავაცნობიეროთ მომენტის სერიოზულობა და მომენტის გარდაუვალობა.